სამშაბათია და ტრადიციულად ეთერი უნდა დავუთმოთ რისკ ფაქტორს, რომლის გუნდმაც იმუშავა ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან სენსიტიურ თემაზე, როგორიც გახლავთ არასრულწლოვანთა მიმართ ძალადობა, სექსუალური ძალადობა, რომელიც ძალიან რთული წარმოსადგენია, თუ კი არ გადახედავ და მართლა სიღრმისეულად არ ჩაიხედები თითოეულ ამ საქმეში, მაინც ძალიან რთული წარმოსადგენია ადამიანისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში ასეთი შემზარავი, ამაზრზენი შემთხვევები ხდება ჩვენს გვერდით, ქვეყანაში, რომელიც ტრადიციულია, რომელიც დღემდე, ასე ვთქვათ, ამაყია იმ სტუმართმოყვარეობით თუ ურთიერთობებით, რომელთაც მოვდივართ დღემდე. თიკო, რამ განაპირობა კონკრეტულად ამ შემთხვევაში ამ თემით დაინტერესება, რაღაც ახალმა სტატისტიკამ თუ შემთხვევამ? ნამდვილად სტატისტიკა იყო ის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ჩვენ ამ თემის გაკეთება გადავწყვიტეთ. საკმაოდ რთული არის სტატისტიკა ჩვენს ქვეყანაში, ის რასაც ჩვენ ვერ ვიფიქრებთ და რადგანაც ვიცით, რომ ჩვენს გვერდით შეიძლება ჩვენს გვერდითაც ხდება, ამიტომ უბრალოდ ჩვენ ეს არ ვიცით, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დაფარული დანაშაული, ეს ეხება არასრულწლოვნებს და ძალიან რთულია. შეიძლება ისე გავიდეს წლები და ისე გავიდეს საერთოდ მთელი ცხოვრება ერთი კონკრეტული ადამიანის, რომ ვერასდროს ვერ გაიგოს, ვერავინ, ვერც მშობელმა, ვერც მასწავლებელმა, ვერც ოჯახის წევრმა, რომ მასზე სისტემატურად ხდებოდა სექსუალური ძალადობა. მოდით დავიწყოთ სტატისტიკით, რა არის ეს სტატისტიკა, რამაც ჩვენ ასე ძალიან შეგვაშინა. მაგალითად 2019 წლის მხოლოდ ბოლო სამთვეში 40 შემთხვევაზე დაიწყო გამოძიება, სადაც სექსუალური ძალადობის მსხვერპლი არასრულწლოვანი იყო. 2018 წელს მთლიანად სექსუალური ძალადობის მაჩვენებელი არასრულწლოვანზე 205 შემთხვევა იყო. ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში მინიმუმ 5 სექსუალური ძალადობა ხდება და ეს არის არასრულწლოვანზე. რაც უნდა გასაკვირი იყოს, თუმცა ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ სტატისტიკური მონაცემებით 90%-ში ეს არის ოჯახის ახლობელი, ოჯახის წევრი, ბიძა, ბაბუა, პედაგოგი, მასწავლებელი, ანუ ძალიან ახლო გარემოცვაზე არის საუბარი და მით უფრო მეტად ძალიან რთული ამოსაცნობი ხდება ეს, იმიტომ რომ როდესაც ბავშვს ტოვებ ბაბუასთან, ჩვენ გვაქვს შემთხვევა ბიძასთან, ბიძას მიყავს გასასეირნებლად, დაკავს სპორტზე, სკოლაში და სწორედ ეს არის ის არეალი, თუმცა ყველაზე მანკერიწრე ჩემი აზრით იყო იკვრება იქ, სადაც ბავშვი ვერ ხვდება თუ რას უკეთებს მის მასზე უფროსი ადამიანი. მას გონია რომ იმაზე ვიმსჯელოთ ხო უბრალოდ სტატისტიკა მინდა რომ სტატისტიკებს გავყვეთ. მაგალითად 2019 წლის იანვარ-მარტში ქორწინების იძულების მუხლით გამოძიება დაიწყო ორ შემთხვევაში. გასულ წელს ეს მაჩვენებელი იყო 16, ანუ მაშინ, როდესაც სკოლის მოსწავლეებს მის მოტაცება ხდება, თუნდაც ოჯახის შექმნის მიზნით და 2018 წელს სექსუალური თავისუფლებისა და ხელშეუხებლობის წინააღმდეგ მოხდა სულ მთლიანად 405 დანაშაული. და აქედან 287 სისხლის სამართლის საქმის მსხვერპლი იყო არასრულწლოვანი. ეს არის ის სტატისტიკა, რაც თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს არის ის, რაც ცნობილი არის. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან რთული არის ამ დანაშაულის გამოვლენა, ამიტომ ამ არსებული სტატისტიკის მიღმა დგას ძალიან რთული ისტორიები და მე ვფიქრობ და სპეციალისტებიც ამას თვლიან, რომ ეს რიცხვი არის ორმაგი მეტი თუ არა. ეხლა მინდა მე განახოთ ვიდეოები, კონკრეტული ფაქტები რომ დავინახოთ. ეს არის ნამდვილი ისტორიების მიერ გადაღებული ვიდეოები, რომელიც რადიო თავისუფლების ჟურნალისტმა ეკა ქევანიშვილმა ამ თემაზე მომუშავე ფსიქოლოგებთან საუბრის შედეგად შეაგროვა. 3 ისტორია არის მოძალადე ოჯახის წევრებსა და არასრულწლოვან მსხვერპლებზე. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეოები და შემდეგ უკვე განვაგრძელოთ საუბარი. გიგი 5 წლის იყო, როდესაც მამამ მასთან პირველად დაამყარა სექსუალური კავშირი. მას შემდეგ მამა შვილზე 3 წელი ძალადობდა. 3 წლის შემდეგ, როდესაც გიგი 8 წლის გახდა, ძალადობის დამალვის საფასურად манипуლირება დაიწყო. მამას ემუქრებოდა, რომ თუ ველოსიპედს არ უყიდ და სიმართლეს იტყოდა, თუ ტყავის ბურთს არ უყიდ და ალაპარაკდებოდა. ერთხელაც, როდესაც მამამ შვილის სურვილები ვეღარ შეასრულა, ბიჭმა დუმილი დაარღვია. წლების შემდეგ, როდესაც 14 წლის გახდა, ის ისევ მოექცა ფსიქოლოგების თვალთახედვის არეში, უკვე როგორც მოძალადე. სკოლაში ის პირველ კლასელ ბავშვზე სექსუალურად ძალადობდა. 10 წლის ობოლ გოგოს ალკოჰოლზე დამოკიდებული ბებია ზრდიდა. მას სასმლით მეგობარი კაცი ამარაგებდა. როცა ბებია იძინებდა ან თვრებოდა, კაცი გოგონაზე სექსუალურად ძალადობდა.
ბებიამ ეს იცოდა, ამბავი რომ დაემალა გოგონა კაცს მოანათლინა. მოძალადისთვის შვილიშვილის დათმობას თავისი საფასური ჰქონდა, სასმელი და კომუნალური გადასახადები. ნიკოს მშობლები მაშინ დაშორდნენ ერთმანეთს, როდესაც ის 7 წლის იყო. ბავშვი დედასთან დარჩა და რადგან ის მუშაობდა, სკოლის დასრულების შემდეგ ნიკო ბაბუასთან სახლში ადიოდა, სადაც მხოლოდ ბაბუა და შვილიშვილი იყვნენ. საღამოობით ბაბუა პორნოგრაფიულ ფილმებს უყურებდა. ბავშვიც გვერდით ეჯდა. ამბავი მას შემდეგ გამჟღავნდა, როდესაც ბიჭმა სკოლაში ფილმებში ნანახის სცენების მოყოლა დაიწყო. ეს სამივე ისტორია ოჯახის წევრებს ეხებათ, თუმცა კიდევ ერთი საფრთხე, როგორც ჩვენ უკვე საუბარში ვთქვით, არის ის გარემო, სადაც ბავშვები დადიან სპორტზე, თუნდაც სკოლაში, რამე წრეებზე, არის საკმაოდ ბევრი შემთხვევა და ერთი მაგალითი, რომელიც ბოლოსთვის მოვიტოვეთ, არის ზუსტად ის, როდესაც ფეხბურთის მწვრთნელი ბავშვებზე ძალადობა. მოდით ეს ვიდეოც ვნახოთ. ფეხბურთის მწვრთნელი 4 პატარა ფეხბურთელზე რომ სექსუალურად ძალადობდა, მას შემდეგ გამოვლინდა, რაც წლების შემდეგ ერთ-ერთმა ბიჭმა კატეგორიულად გააპროტესტა თავისი უმცროსი ძმის ფეხბურთზე მიყვანა. როდესაც ძალადობის ამბავი გამოაშკარავდა, აღმოჩნდა, რომ მწვრთნელი ბავშვებს არ წმუნებდა. თუ გინდათ, რომ კარგი ფეხბურთელი გამოხვიდეთ, რიტუალი უნდა ჩავატაროთო. მწვრთნელი ბავშვებს მის სასქესო ორგანოზე ხელის მოკიდებას აიძულებდა. ეს არის ამ შემზარავი ისტორიების მხოლოდ ნაწილი, უამრავი ისტორია ხდება ჩვენს გარშემო, რომელსაც ჩვენ ვერ ვამჩნევთ. სწორედ ამასთან დაკავშირებით გვინდა ჩვენ სტუმრებთან განვაგრძოთ საუბარი. ჩვენ შემოგვერთა მაკა ფერაძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე და ელისო რუხაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საფარის იურისტი. მადლობთ სტუმრობისთვის. პირველ რიგში, ქალბატონო მაკა, დავიწყოთ თქვენით არსებული მდგომარეობა, რომელიც დღეს კანონმდებლობით რეგულირდება სწორედ პედოფილიის მიმართულებით და ის, რაც ბოლო დროს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაამკაცრა, რაში გამოიხატება ეს და რამდენად შეიძლება ამან მაჩვენებელი დავიცვათ არასრულწლოვნები ძალადობისგან უფრო, ვთქვათ, გააუმჯობესოს. მოგახსენებთ, პირველ რიგში მეც მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ მოგვიწევთ ამ ძალიან მძიმე თემაზე სასაუბროთ, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს არის ის რეალობა, რასაც სამართალდამცავები ყოველდღიურ რეჟიმში ვაწყდებით და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რეაგირებაც და ისევე როგორც დაგეგმილი აქტივობები არის იმისკენ მიმართული, რომ მაქსიმალურად ეფექტიანად განხორციელდეს და დროულად მოხდეს გამოვლენა ამ დანაშაულის. რაც თქვენ ახსენეთ, საკანონმდებლო ბაზა. ეს არის ჯერჯერობით საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის ავტორი არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე ვიტყოდი, რომ ინიციატივა იყოფა რამდენიმე ნაწილად. პირველ შემთხვევაში ეს ამკაცრებს პასუხისმგებლობას, პასუხისმგებლობას სექსუალური მოძალადის მიმართ, რომელიც სექსუალურ ძალადობას ჩაიდენს არასრულწლოვნის მიმართ. რა თქმა უნდა, დღესდღეობით კანონმდებლობის თანახმად ეს ქმედება ცხადი არის დასჯადი და ითვლება როგორც მძიმე კატეგორიის დანაშაული, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ კიდევ უფრო დავამძიმეთ სანქცია ამ დანაშაულის ჩამდენი პირების მიმართ და რიგ შემთხვევაში ის ითვალისწინებს უადო თავისუფლების აღკვეთას. ქალბატონო მაკა, საუბარი იყო ამ ინიციატივას დაუბრუნდები. თქვენ უნდა შეგექმნათ ერთიანი ბაზა, სადაც მოთავსებული იქნებოდა ყველა ის პოტენციური მოძალადე, ან უკვე მოძალადე და შემდეგ რაღაცნაირად მონიტორინგი მოხდებოდა მათი, რომ დაგვეცვა ამით არასრულწლოვნები. თუ შედგა ეს ბაზა, თუ არსებობს უკვე დღეს. ზუსტად ეს არის ინიციატივის მეორე პუნქტი, რომელიც მე გითხარით რამდენიმე პუნქტებად იყოფეთ, ხო? და ეს ითვალისწინებს ბაზის შექმნას უკვე მსჯავრდებული პირების მიმართ, ანუ მსჯავრდებული პირების იდენტიფიცირებით, რომლებმაც ჩაიდინეს სექსუალური დანაშაული. არა მხოლოდ არასრულწლოვნების, არამედ სრულწლოვნების მიმართაც. ესეც მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს არის უკვე ადამიანის პოტენციალი, რომელიც არის სექსუალური მოძალადე და წარმოადგენს რისკს, რა თქმა უნდა. ეს ბაზა რეალურად იქნება იმისთვის, რომ შემდგომ მოხდეს მონიტორინგი ამ ადამიანის თავისუფალი გადაადგილების. ნახეთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პირი გათავისუფლდება პასუხისმგებლობისგან, რა თქმა უნდა, ის მოიხდის იმ სასჯელს, რასაც სასამართლო მას განუსაზღვრავს, თუმცა ამის შემდგომ, როდესაც ის უკვე გამოვა საჩახსრულების დაწესებულებიდან, ის იქნება ბაზაში მოთავსებული და მას შეეზღუდება მთელი რიგი სამოქალაქო უფლებები, როგორიც არის მაგალითად. ის ვერცერთ შემთხვევაში ვერ დასაქმდება ისეთ ორგანიზაციებში, სადაც ბავშვებს უწევენ გარკვეულ სერვისებს მომსახურებას. ამას თქვენ გააკონტროლებთ? ამაში ჩართული იქნება ყველა სახელმწიფო უწყება, არა მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო. თუმცა კერძო დაწესებულებებში შეძლებს სამსახურის დაწყებას, თუ ეს ბაზა ყველასთვის ხელმისაწვდომია. ბაზა არ იქნება ყველასთვის
მისაწვდომი, თუმცა რა თქმა უნდა, მოთხოვნა იმისა, რომ მან წარადგინოს ნასამართლეობის ცნობა, იქნება უკვე სავალდებულო და კანონით რეგულირებული. გარდა ამის, არ მხოლოდ ასაქმება, არამედ მისი თავისუფალი გადაადგილება იმ ტერიტორიაზე, სადაც არის საბავშვო ბაღები, სადაც არის სკოლები, ან გასართობი ცენტრები, ხო, სადაც ბავშვების ასე ვთქვათ კონცენტრირება ხდება, ასეთ შემთხვევაშიც იქნება გაკონტროლებული და თუ კი ეს პირი იქ გამოჩნდება რაღაც გარკვეულ ვადაზე უფრო დიდი ხნით, ასეთ შემთხვევაში უკვე სამართალდამცავი. ეს პირველი მოსმენით ეს ინიციატივა უკვე გავიდა პარლამენტში, ჩვენ ველოდებით უკვე შემდგომ საკანონმდებლო ასე ვთქვათ პროცედურებს, რომ ის უკვე კანონად იქცეს და დაუყოვნებლივ შევა უკვე ძალაში. ბატონო, ეს არ მოსაცნობი რამე ეკეთებათ ადამიანებს ძალიან რთულია ალბათ, რომ ბაღთან გაიარა კონკრეტულმა ადამიანმა ეს რომ ვინმე გამოიწეს. ამის მონიტორინგი დაევალება, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს, მას ექნებათ ბაზაში ინფორმაცია იქნება არა მხოლოდ მისი სახელის დაგვარის, არამედ ვიზუალის შესახებ, რაც შეეხება ამ მოსაცნობ ნიშნებს. რა თქმა უნდა, ხან შესაძლოა იქნება ყველა სამართალდამცავისთვის და მით უმეტეს იმ სამართალდამცავისთვის, რომელიც იმ უბანზე და იმ ტერიტორიაზე უწევს მონიტორინგს თავის სამოქმედო ტერიტორიაზე. რაც შეეხება ამ მოსაცნობ ნიშანს არ იქნება პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ეს იწვევს ადამიანის სტიგმატიზირებას და არ შეიძლება რომ ადამიანი, რომელსაც უკვე პასუხი აქვს თავის ქმედებისთვის, შეიზღუდოს სხვა გარემოებაში და დასაქმდეს მაგალითად. გასაგებია ჯერჯერობით ჯერ არ არის ძალაში შესული ეს კანონი და პირველი მოსმენით როგორც უკვე გითხარით, უკვე გასულია. გასაგებია ის სტატისტიკა რაც გვაქვს, მე დამეთანხმებით რომ ნამდვილად შემზარავი არის. ყოველდღე ხდება ესეც შენ. თითქმის ყოველდღე კვირაში როგორც გამოვითვალეთ 5 დღე, რაც ვიცით, მაგრამ მე კიდევ ამაზე მინდა საუბარი გავკეთე, ეს სტატისტიკა ჩვენ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ ეს ზუსტი ციფრებია. მე როგორც ვიცი, ეს იმდენად დაფარული დანაშაულია, რომ შეიძლება ამის უკან, ანუ მიღმა, სტატისტიკის მიღმა კიდე ათეულობით და ასეულობით შემთხვევებია, რასაც ვერც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვერც ფსიქოლოგები, ვერც მშობლები, ვერც სკოლა საერთოდ ვერ იგებს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესოდან მნიშვნელოვან თემას დაუთმეთ ადგილი. არ შემიძლია დაგეთანხმოთ იმ საკითხში, სტატისტიკა შეიძლება ვერ ასახავს იმ რიცხვს, იმ ბავშვების რიცხვს, რომლებიც რეალურად დაექვემდებარებიან სექსუალურ ძალადობას. ეს განპირობებულია ძალიან ბევრი მიზეზით და პირველ რიგში მიზეზით, რომ ესეთი ტიპის ბავშვები ძალიან უჭირთ ამის გაჟღერება და გახმაურება. ჯერ იციან რა ხდება მათ თავს, ხშირ შემთხვევაში ვერც აცნობიერებენ ბავშვები, რას უკეთებენ და რა ხდება მათ თავს. რა თქმა უნდა, სწორედ ამაშია მთავარი პრობლემა, რის გამოც ჩვენ ვერ მივდივართ იმ შედეგამდე, რასაც ქვია მოძალადის დასჯა. სექსუალური ძალადობა ბავშვის ცხოვრებაში ალბათ არის ყველაზე მძიმე რამ, რაც კი შეიძლება ოდესმე მის თავს მოხდეს და ტრავმა. ხშირად გააჩნია ასაკს, ისინი ვერ აცნობიერებენ რა ხდება მათ თავს, თუმცა ისინი გრძნობენ, რომ ეს არის ცუდი, მიუღებელი მათთვის და მთავარი პრობლემა არის ის, რომ სექსუალური ძალადობასთან ერთად ყოველთვის თან ახლავს ფსიქოლოგიური ძალადობა, ანუ მუქარა ყოველთვის მოძალადე მას არწმუნებს, რომ თუ ამ ინფორმაციის გაჟღერება მოხდება რაიმე ფორმით, აუცილებლად მოუკლავენ მშობლებს, ახლონათესავებს, საყვარელ ადამიანებს, სამწუხაროდ ხშირად სექსუალური მოძალადედ გვევლინება მამინაცვალი ან მამა და ეს კიდე უფრო ბოჭავს ბავშვს, რათა უცლება მათი ფსიქოლოგია, იმიტომ რომ ყველა მსხვერპლი თუ ყველა შეიძლება არა, მაგრამ უმეტესობა მსხვერპლებისა ყოველთვის თulis რომ მისი ბრალია, რომ მისი ხო მაპროვოცირებელი, რომ მისი მიზეზით მოხდა ის რაც მოხდა. ფსიქოლოგები ამას უფრო კარგად გავაგზავნოთ საბერ, მე უბრალოდ არ მინდა გამომრჩეს ეს ისტორია, რომელიც იყო ბოლო პერიოდში მოსმენილი ისტორიებიდან ყველაზე შემზარავი, რომელიც მოხდა კახეთში, ამოვიკითხავ მე დეტალებს და ამაზე მინდა ის 3 წუთი რომ ვიმსჯელოთ რამ განაპირობა ესეთი დაუცველობა ამ გოგონასი. ის 14 წლის იყო, როდესაც რამდენიმე კაცმა მოიტაცა და ღამით სოფლიდან მოშორებით მდებარე ფერმაში მიიყანა. ბავშვი მამაკაცს წინააღმდეგობას უწევდა, ბიჭმა მას დაარტყა საწოლზე, მიაბა გააუპატიურა, მოძალადემ ბავშვს უთხრა რომ მისი ცოლად მოყვანა სურდა, იმავე ხარეს ძალადობით კიდე ორჯერ დაამყარა სქესობრივი კავშირი. დანაშაული მოხდა 2015 წლის 7 დეკემბერს საქმის არსებითი განხილვა სიღნაღის რაიონულ სასამართლოში 2016 წლის 21 ივლისს დაიწყო. მოსამართლე საქმეს 35 თვე განიხილავდა, რადგან საქმე არასრულწლოვანს და სექსუალური ხასიათის დანაშაულს ეხებოდა, სხდომები დახურული იყო. ამ პერიოდში ადამიანის უფლებათა ცენტრის ადვოკატმა, რომელიც დაზარალებულის ინტერესების დასავად საქმეში 2016 წლის ოქტომბერში ჩაერთო, საქმის მასალების გაცნობის მოთხოვნით პროკურატურასა და სასამართლოს რამდენჯერმე მიმართა და არც ერთმა უწყებამ დაზარალებულის ადვოკატს საქმის მასალები არ გააცნო. უფრო მეტი ადვოკატს რამდენიმე წერილობითი მიმართვა დასჭირდა, რომ მიეღწია იმისთვის, რომ
სხდომის შესახებ ინფორმაცია ეცნობებინათ. 2019 წლის 3 აპრილის ჩათვლით ძალადობის მსხვერპლი მეზობელი სოფლის სკოლაში სწავლობდა და 4 აპრილს სახლიდან სკოლისკენ მიმავალი დაზარალებული გოგო ბრალდებულმა, რომელზეც იყო ძებნა გამოცხადებული, სოფლის ცენტრიდან ისევ მოიტაცა და იმავე დღეს სქესობრივი კავშირი დაამყარა. 9 ივნის პოლიციამ ძებნილი დააკავა. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 153 მუხლით გრძელდება. ეს იყო დანაშაული, რომელიც 3 წლის განმავლობაში ყველა მიცოდა პროკურატურამ, პოლიციამ, სასამართლომ, სკოლამ, მშობელმა, სოფელმა, მაგრამ ეს ბავშვი ვერ დაიცვა ვერავი და ხელმეორედ იგივე ადამიანმა კიდევ გააუპატიურა. აი ამ შემთხვევაში საქმე რასთან მქონდა? ამ საქმის შესახებ რა თქმა უნდა ჩვენთვის არის ცნობილი, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ პირველი ფაქტი მოხდა 2015 წელს და მაშინ ის დეპარტამენტი, რომელსაც მე წარმოვადგენ, არ იყო შექმნილი და რეალურად ესეთი დამატებითი კონტროლის მექანიზმი იმისა, რომ მსგავსი დანაშაულების ხარისხი შემოწმებული იყო, არ არსებობდა. ცხადია, ჩვენ ჩავერთვეთ როგორც კი წელსაც მოხდა. აუცილებლად კი მაგის მომენტი. ჩავერთეთ და სიღრმისეულად შევისწავლეთ თითოეული დეტალი, რაც უკავშირდება საგამოძიებო მოქმედებას, რო არ შევიდეს სიღრმეებში ამ საქმის ირგვლივ, ვეთყვით, რომ აქ იყო რამდენიმე კომპლექსური პრობლემა. არ მხოლოდ სამართალდამცავების მხრიდან არსებული პრობლემა, არამედ თვითონ საზოგადოების და თვითონ მსხვერპლის ჩვენებებშიც ჰქონდა პრობლემა. აი აქ ახლა შესაძლოა საუბრობ ამაზე, არც ერთი წუთით არ ვფიქრობ, რომ მე დანაშაულებ ან მსხვერპლს, ან იმ გარემოცვა, სადაც ეს მსხვერპლი აღიზარდა. ცხადია, აქ საუბრობ ზოგადად გლობალურ პრობლემაზე, რაც არის ცნობიერება, რაც არის დამოკიდებულება ზოგადად დანაშაულის მიმართ, იმიტომ რომ ჯერ ერთი როდესაც ხდება 14 წლის ბავშვი, ეს უკვე არის დანაშაული და ეს დანაშაული უნდა გახდეს ცნობილი სამართალდამცავებისთვის თუ თვით არა, ყოველ შემთხვევაში ინფორმირების გზით მაინც და საზოგადოება უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ თვითონაც აიღოს სამოქალაქო პასუხისმგებლობა იმისა, რომ განაცხადოს ამის შესახებ და ადრეული ქორწინებები ერთ-ერთი კომპონენტია, გეთანხმებით, უბრალოდ რა გახდა ამის მიზეზი, ვთქვათ, სახელმწიფომ ვერ იმუშავა ამ შემთხვევაში, რომ ეს გოგონა ბევრი კომპლექსური კომპონენტი და პრობლემა ჰქონდა, ანუ იყო სისუსტები როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე არასაკმარისი მტკიცებულებები და ჩვენებების არარსებობა თვითონ უკვე დაზარალებული მხარის მხრიდან, რაც არის აუცილებელი კომპონენტი, აგრელისოც იურისტია და დამეთანხმება, მტკიცებულებების გარეშე ისეთი ინტიმური დანაშაული, როგორიც არის სქესობრივი დანაშაული, რომელიც ხდება როგორც წესი ინტიმურ გარემოში. ხო, ახლა მე ვსაუბრობ ზოგადად არა კონკრეტულ ფაქტზე, არის მოკლებული მოწმეების ჩვენების და თანდასწრებას, კი ბატონო და შესაბამისად ძალიან დიდი წილი, არსებითი წილი მოდის თვითონ დაზარალებულის ჩვენებისგან. ექსპერტიზა ხო არსებობს ამ შემთხვევაში, რომელიც ექსპერტიზა ჩატარდა ძალიან დაგვიანებით, რომლის დროსაც უკვე გამორიცხულია ამტკიცო ძალადობრივი ქმედება იყო თუ არა. ამასაც აქვს მადლობა რომ ეს წამოწიეთ, აი აქაც ძალიან მნიშვნელოვანია და რადგან საზოგადოება გვიყურებს, მინდა რომ ხაზი გაუსვა, რომ დროულ მიმართვას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. თუნდაც იგივე ექსპერტიზის ჩატარებისთვის. მქონდა საუბარი ამ თემაზე, ჩვენი მოსახლეობის მხოლოდ 4% მიმართავს დროულად. დროულად იგულისხმება 1 თვის შემდეგ სქესობრივი კონტაქტის დამყარება. ეს უკვე დაგვიანებულია და ისიც 4%-ია სულ. და ესეც ალბათ ისე მეტყველებს იმას, რომ ცნობიერების დაბალი დონეა, სტიგმა, რაღაცა გარკვეული ბარიერებია. რადგან ქალბატონ მაკასთან ვასრულებთ საუბარს, მე მინდა ეს ბოლო კითხვა დაგისვათ, რომ ძირითადად თქვათ თუ მსხვერპლმა ვერ შეატყობინა დროულად, ჩვენ ვერ დავიცავთ მსხვერპლს, ანუ ეს დასკვნა შეიძლება რომ გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, თუ კი არსებობს ინფორმაცია, გამომდინარე იქიდან რომ პირველ რიგში ეს არის მძიმე დანაშაული და მით უმეტეს ეხება არასრულწლოვანს, გამოძიება დაიწყება დაუყოვნებლივ და გამოძიების ფარგლებში ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება იმისთვის, რომ მტკიცებულებები იქნეს მოპოვებული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამოძიება არ არის ყოვლის შემძლე, ის ვერ შეძლებთ რამდენიმე წლის წინ ჩადენილი დანაშაულის მტკიცების მოპოვებას თუ არ ექნება პირველ რიგში თვითონ დაზარალებულის ჩვენება ან რაიმე დამატებითი მტკიცებულება. საკმაოდ რთული არის, როდესაც გასული არის პერიოდი და როგორც უკვე გითხარით, ეს არის ინტიმური დანაშაული, რომელიც ხდება დახურულ გარემოში. მადლობთ მობრძანებისთვის, ჩვენ საუბარს განვაგრძობთ, კიდევ ფსიქოლოგი შემოგვერდება და ძალიან მნიშვნელოვანი არის გავიგოთ, როგორ უნდა ამოვიცნოთ ჩვენ ოჯახის წევრებმა, მშობლებმა, მასწავლებლებმა და უახლოესმა გარემოცვამ ის, რომ ბავშვზე ხდება სექსუალური ძალადობა, არ გადართეთ დაგვალოდეთ, ძალიან საინტერესო განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს.
იმედისგან დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრობთ არასრულწლოვნების სექსუალურ ძალადობაზე და ამ თემაზე შემოგვეტყვის ფსიქოლოგი ქეთი თავართქელაძე და ქეთი მელიქიძე გაარის ბავშვთა ცენტრის წარმომადგენელი. მოგესალმებით, მადლობთ მოგზანებისთვის. პირველ რიგში მოდით ვთქვათ, რა ითვლება სექსუალური სახის დანაშაულად? არის თუ არა ეს მხოლოდ გაუპატიურება და მხოლოდ ამ შემთხვევაში უნდა შემოვკრათ, ვთქვათ, განგაშის ზარი, თუ არის კიდევ სხვა ბევრი უამრავი ქმედება, რაც უკვე იმის მანიშნებელია, რომ დანაშაული დაიწყო. მოგესალმებით. ემშვიდობის. ბავშვთან მიმართ სექსუალურ ძალადობად ითვლება არა მხოლოდ გაუპატიურება, ან თუნდაც გაუპატიურების მცდელობა, კარი მთელი რიგი ქცევებისა, რომლებიც შეიძლება და ითვლება, რომ არის სექსუალური ძალადობა ბავშვის მიმართ. ეს არის მაგალითად ინტიმურ ადგილებზე შეხება, ანუ იმ ადგილებზე, რასაც უფარავს საცვალე. ეს არის სექსუალური რეპლიკები, ჩენიშვნები, დევნა ბავშვის. ეს არის სასქესო ორგანოს დემონსტრირება ბავშვის თანდასწრებით, იწულება ბავშვის, რომ ხელი მოკიდოს, შეეხოს სასქესო ორგანოზე მას. მასტურბირება ბავშვის თანდასწრებით, ბავშვის თვალწინ. ბავშვისთვის პორნოგრაფიული მასალის, პორნოგრაფიული შინაარსის იქნება ეს სურათები თუ ვიდეო რგოლების ჩვენება, მისი ცდუნების, ინტერესის გაღვიძების მიზნით, საუბრების სეგზე ისევ ამავე მიზნით. აუცილებელი განვასხვაოთ ალბათ, როცა საგანმანათლებლო მიზნით ვესაუბრებით და რაც ასევე საჭიროა, თქმა უნდა, აუცილებელია სწორედ დასაცავად სექსუალური ძალადობისგან. ანუ მთელი ეს რიგი ნიშნები, რაც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, არის დანაშაული, რომელიც ხორციელდება არასრულწლოვნების მიმართ. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული არასრულწლოვნის მიმართ. რადგან ჩვენ დანაშაულზე გადავედით, ხოლმე არ მინდა რომ გამოვჩეს, რამდენად არის ამ ეტაპისთვის გავიგეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა გითხრა, რომ მზადდება ახალი კანონპროექტი, რომელიც გაამკაცრებს, მაგრამ ამ ეტაპზე დღევანდელი კანონმდებლობით რამდენად არიან დაცულები არასრულწლოვნები, ძალიან რთულია ესე დაიცვა, მაგრამ კანონი რამდენად გვაძლევს მაგის საშუალებას, რომ მეტნაკლებად ბავშვები იყვნენ მთელი პასუხისმგებლობით მინდა გითხრათ, რომ დღეს სექსუალური ძალადობის ხროპლი ბავშვები ძალიან რთულ გზას გადიან იმისათვის, რათა ჯერ თქვან, რომ მათ მიმართ ვინმე განახორციელა რაიმე ტიპის სექსუალური ქმედება, ამის იდენტიფიცირებას როგორც წესი ისინი ვერ ახდენენ პირველივე ჯერზე და ამის შემდეგ უკვე მთავარი სირთულეები იწყება სამართალდამცავ ორგანოებთან მიმართვის შემდეგ და შემდეგ სასამართლო პროცესის მიმდინარეობის დროს. სამართალდამცავთან მიმართვის დროს ხშირად გვესმის საუბარი, რომ ბავშვები ვერ იხსნებიან კაც გამომძიებლებთან. გოგოებზე არის საუბარი, რომ გოგოებს უჭირთ საუბარი მამაკაც გამომძიებლებთან იმ სექსუალურ გამოცდილებაზე თუ პირიქით დანიშნულს, რაც მათ თავთან გადახდათ. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის გარემო, სადაც ბავშვს მოუწევს გამოკითხვა. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის განყოფილებაში ან და საპატრულო განყოფილებაში არ არის ის სივრცე, სადაც უნდა გამოიკითხონ ბავშვები. მე როგორც ადვოკატს, მე საქმის გაცნობას კი მიჭირს, იმდენად რთული სიტუაცია, როგორც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ასევე არის ძალიან ხალხმრავლობა და ესეთ გარემოში ძალიან რთულია ბავშვს უთხრა, რომ ძალიან თამამად მოყვეს ის, რაც გადახდა, ისაც მიჭირს რა თქმა უნდა, კი ბატონო, და ყოველთვის კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ, რომ სექსუალური ძალადობა გავლილი ბავშვი დაიკითხოს ესეთ გარემოში, თუმცა საუბედუროდ დღემდე გარკვეული გამონაკლისების გარდა ესეთ გარემოში უწევთ სექსუალური ძალადობის ხროპ ბავშვებს გამოკითხვა. ჩემი მთავარი რეკომენდაცია, როდესაც ჩართული ვარ ესეთ საქმეზე, არის, რომ ბავშვები გამოიკითხონ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფონდში. ეს არის ძალიან კარგი მეთოდი იმისთვის, რათა ბავშვებმა მეორეული ვიქტიმიზაციის ამბავში არ მიიღონ სტრესი, თუმცა ხა ეს არის გამონაკლის შემთხვევებში და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აქ არის თუ არა ადვოკატი ჩართული თუ არ არის. მთავარი არის ის, რომ პოლიციის განყოფილებაში, როდესაც მამაკაცი გამომძიებელი გამოკითხავს განსაკუთრებით, ხდება არამგრძნობიარე ენით ბავშვის გამოკითხვა, ხდება ისეთი ენით და ჟესტიკულაციით, რომელიც სრულწლოვან მოწმეს უნდა დაისვას კითხვები და არა ბავშვს. თუმცა მოხდა გადამზადება, როგორც ვიცი, ადვოკატების, პროკურორების, იმ ადამიანების, ვინც სწორედ ამ გარემოში მუშაობენ ბავშვებისთვის. ეს ჯერ არ ამუშავდა ეს რამოდენიმე, რა თქმა უნდა, ამუშავდა არასოწოდე კოდექსი გვალდებულებს ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული არასოწოდე გამოძიებაში და მართლმსაჯულებაში, ჩვენ ვიყოთ სპეციალიზირებული, თუმცა მე რამოდენიმე საქმეში მაინც ვერ დავიჭირე ის ემპათია, ის მგრძნობელობა, ის
ვთქვათ, შესაძლებელი ენა, რომელიც ჭირდებოდა ჩემს არასრულწლოვანს და პრაქტიკულად არაფერი თქვა ჩემ ბენეფიციარმა და ერთადერთი გზა, რომელიც აღმოჩნდა მისი დუმილის დასარღვად იყო საზოგადო ჯანდაცვის ფონდში პროტოკოლით გამოკითხვა. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ამ გამოძიების პროცესში მარტო ბავშვის ჩვენება არ არის მთავარი მტკიცებულება მიუხედავად იმისა, რაც უნდა ბავშვის არ გჯერა თუ აქაც საჭიროა მინიმუმ 2 მოწმე რომ ჩვენ რაღაცას გავამყაროთ. დიახ, თავი პრობლემა ის არის, რომ სწორედაც რომ გამოძიებას არ ჯერა მხოლოდ ბავშვის და მათ ამ პათოს ამყარებს კიდევ უფრო ის, რომ სამხაროული სახელობის ექსპერტიზის ბიურო ფიქრობს, რომ 10 წლამდე ბავშვთან დაკავშირებით ექსპერტიზის ჩატარება ფუჭის საქმე არის, პრაქტიკულად საათობით ხდება ამ ბავშვებთან ექსპერტიზის ჩატარება, მაგრამ ექსპერტიზის დასკვნა არის შემდეგი, რომ მათ ბავშვური ინფანტილიზმის გამო არ შეუძლია სწორად აღიქვან და გადმოსცენ ფაქტები, შესაბამისად ეს არის პრაქტიკულად კრახი გამოძიების პრაქტიკა როგორია 10 წლამდე ბავშვებისთვის ექსპერტიზაზე. პრაქტიკას ქალბატონი ქეთი უფრო მოგვახსენებს, თუმცა ჩვენ მე მქონია პირადად არაერთი საქმე, სადაც პროფესიონალები ჩართულობით, მათ შორის ქალბატონი ქეთის ექსპერტიზა, როდესაც წლის და 9 თვის ბავშვმა მკვლელობის საქმე იყო, თავისიერით მოყვა როგორ მოუკლეს. კი, ექსპერტიზა დაიწერა, სადაც ბავშვმა თავის ენით მოყვა, რა გადაიტანა, რა იყო, ეს იყო ძალიან მძიმე საქმე, თუმცა ეს მსოფლიო პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ბავშვის ენით შესაძლებელია იმ მძიმე ამბის გადმოცემა. ესეც არის ალბათ მიზეზი იმისა, რომ შემდეგ იმ არასრულწლოვნებს აქვთ რაღაც უნდობლობა და ირჩევენ დუმილს. იმიტომ რომ მაინც ჩვენ მართლა ძალიან ბევრ თემას მინდა შევეხო და პირველ რიგში მშობლებს მინდა რომ ქალბატონმა ქეთიმ აუხსნას, ასწავლოს თუ მიანიშნოს, როგორ უნდა ამოვიცნოთ ბავშვი თუ ის არის ძალადობის მსხვერპლი. ეს არის პრინციპში ყველაზე მთავარი, რომ დროულად, როგორც თქვენ ამბობთ, დროულად მოხდეს ამ ბავშვის რეაბილიტაცია, შველა, დამნაშავის დასჯა და მთელი რიგი ის პრობლემები, რაც ამ შემზარავ დანაშაულს თანსდევს. დიახ, ძალადობის მსხვერპლი ბავშვები ზოგადად და განსაკუთრებით სექსუალური ძალადობის მსხვერპლები ნაკლებად საუბრობენ იმაზე, რაც შეემთხვათ მათ ამოცნობას სექსუალური ძალადობის ისიც ართულებს, რომ ერთ კონკრეტულ ნიშანზე საუბარი, რომ აი ეს თუ გამოავლინა იქ სექსუალური ძალადობა უნდა იყოს, წარმოუდგენელია, შეუძლებელია და არასწორია. დიახ, იმიტომ რომ თუმცა მაინც არსებობს რაღაცა, რაც შეიძლება რომლებიც შეიძლება მივიჩნიოთ საფრთხის სიგნალებად, რომელსაც უნდა მიაქციოს ყურადღება. მაგალითად, ბავშვი, რომელმაც გადაიტანა სექსუალური ძალადობის ნებისმიერ რომელიმე ფორმა, ამას შეიძლება გამოხატავდეს თამაში. მაგალითად, თოჯინებით ახდენდეს სექსუალური აქტის იმიტირებას. დაახლოებით 7 წლამდე. აი პატარებზე, მოდით ესე გავყოთ, მაშინ პატარებზე ვთქვათ, როგორ შეიძლება გამოხატოს და შემდეგ მოზარდობის ასაკში რა შეიძლება იყოს ეს საფრთხის სიგნალები. ხო, აი შეიძლება 7 ძილი ჰქონდა და კოშმარები ესიზმრება, ტირილით იღვიძებს, შეშინებული. გაუჩნდა ახალი შიშები, რომელიც აქამდე არ ქონია და ეს არის აუხსნელი შიში, მაგალითად, გარეთ მარტო გასვლის შიში, რაღაც გარკვეული ასაკის ან სქესის ადამიანებთან ურთიერთობის შიში არიდებს თავს. აკადემიური მოსწრება, აი დაუშვათ თუ დაწყებითი კლასის არის, ნორმალურად კარგად სწავლობ და უცებ გაუარესთა და ნუ თითქოს ვერ ითვისებს ყურადღებას გაფანტულია, მეგობრებს ჩამოშორდა, ხო, ნახატებში ჩანს ძალიან კარგად ის ტრამვა, რომელიც მან გადაიტანა ბავშვმა. იცით რა, ხშირად მის ნახატებში არის ხოლმე, რომ ის რასაც ხატავს, შეიძლება იყოს სულად განყენებული საგანი, იყოს ხე, სახლი, მაგრამ რაღაცნაირად ასოციაციას იწვევს. მშობელს შეიძლება ეუცნაუროს ესეთი ნახატი და კარგი იქნება, რომ ბავშვს არ დაუწყოს კირკიტი და გამოკითხვა, უბრალოდ მიიყვანოს სპეციალისტთან შესაბამისი კვალიფიკაციის, რომელიც თუ ეს არის საფრთხის სიგნალი. მოზარდებზე მოგვიანებით გავაგზავნოთ ქალბატონი ქეთის სკოლას ამ შემთხვევაში და გარემოს განათლებას, რა მნიშვნელობა აქვს სკოლაში, რამდენად არის აუცილებელი, რომ იყოს ისეთი მასწავლებელი, რომელიც იქნება გადამზადებული თუ მცოდნე, რომ მან ამოიცნოს ასეთი ბავშვი. მეც მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, მნიშვნელოვან თემას შევეხეთ. რა თქმა უნდა, ყველა ის ადამიანი, რომელიც ბავშვის გარშემო ტრიალებს, უნდა იყოს ფხიზლად და ფლობდებს იმ უნარებს, რომ რაც შეიძლება ადრე გამოავლინოს
ის პრობლემები, რასაც ქალბატონმა კეთი ვისაუბრა, ის ნიშნები და შემდგომ მოახდინოს რეაგირება. სკოლა ძალიან მნიშვნელოვანი სუბიექტია, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ბავშვი თავის ცხოვრების პრაქტიკულად ნახევარს სკოლაში ატარებს, იქ ქმნის სოციალურ ურთიერთობებს და თუ რაღაცა მის ცხოვრებაში შეიცვალა, ერთი ადგილია სახლი, სადაც ადვილად დაინახავენ ამას და მეორე ადგილია სკოლა. ამდენად უმნიშვნელოვანესია, რომ სკოლის მთლიანი პერსონალი ძალიან ფხიზლად იყოს, ფლობდეს უნარებს და ცოდნას, როგორ გამოავლინოს, როგორ დაინახოს, ყოველ შემთხვევაში ეჭვი აიღოს და თუ ეს ეჭვი ისევე როგორც მშობელმა აიღო, მაშინ იცოდეს თუ სად ეს ინფორმაცია ვის გადაამისამართოს, როგორ წესი საქართველოში მოქმედებს ბავშვთა დაცვის მიმართვიანობის პროცედურები, ზოგადად, როდესაც ძალადობა არის ნებისმიერი ფორმის, ყველა პროფესიონალი ვალდებულია, რომ სოციალურ მომსახურების სააგენტოს მიმართოს ამ ინფორმაციისთან დაკავშირებით. დღესდღეობით სკოლაშიც არაერთი მაგალითი ვიცით, ჩვენ როდესაც პედაგოგების მხრიდან ხდება ძალადობა და სწორედ ის ადგილი არის, სადაც შეუძლია პედაგოგს შეფუთოს, რომ ეს მისი მოვალეობა და სწავლის ამის აღმოჩენაზე თუ არის თქვათ რაღაც განსაკუთრებული მიმართულება. დღესდღეობით ძალიან ვითარდება მანდატური სამსახურის ფსიქოლოგიური ცენტრი, რომელიც თანამშრომლები არიან როგორც ფსიქოლოგები, ასევე სოციალური მუშაკები, მათი რაოდენობა იზრდება, ხდება მათი უფრო ძლიერი მომზადება იმისათვის, რომ მათ უნარი ჰქონდეს ადრეულ ეტაპზე. იყვნენ თუ იგივე მანდატურები ცალკე და მანდატური სამსახურში არსებული ფსიქოსოციალური დახმარების ცენტრი, რომლის თანამშრომლები არიან ფსიქოლოგები და სოციალურ მუშაკები, მთელ ქვეყანაში აქვთ ფილიალები და ეს ხდება უფრო და უფრო ძლიერი ცენტრი, სადაც სკოლიდან პირველი ინფორმაცია მიდის იმ შესახებ, რომ ბავშვის მიმართ შეიძლება განხორციელდეს სხვადასხვა ტიპის ძალადობა, მათ შორის სექსუალური ხასიათი. ბოდიში გაწყვეტინებ, სამივეს მინდა კითხოთ. ბავშვი, როდესაც არის 14-13 წლის, მას არ აქვს ინფორმაცია ზოგადად რა არის სექსუალური ძალადობა. პირადად მე მყავდა მასწავლებელი და თითქმის მთელ გაკვეთილს ვატარებდი მის კალთაში. თუმცა მე ეს არ აღმიქავს, რომ ჩემზე ვინმე ძალადობს. რამდენიმე წლის შემდეგ მე გავიგე, რომ ის მამაკაცი, ჩემ პედაგოგი, სკოლიდან გაათავისუფლეს. პირველ რიგში მე მგონი ბავშვებს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია და რა არის სექსუალური ძალადობა. იმიტომ რომ ჩვენ თუ ღიად არ ვისაუბრებთ ჩვენს ბავშვებთან, ისინი ყოველთვის დამალავენ, ყოველთვის შეშინებული იქნებიან და უკიდურეს შემთხვევაში შესაძლებელია პოლიციამდეც კი მივიდეს საქმე. ბავშვებზე ვინმე მუშაობს ამ თემაზე, რომ მათ იცოდნენ პირველად. ასეთი სისტემატიური მუშაობა ბავშვებთან, რამდენადაც მე ვიცი, დღეს არ მიმდინარეობს, თუმცა ნამდვილად ვარდალი ხარ. უნდა გასდიოდნენ ბავშვები აუცილებლად რომ იცოდნენ, რომ თუ მასთან მოვიდა კაცი და უთხრა რომ წამოდი გაჩვენებ ძაღლს, არ უნდა გახოს ეს ბავშვი. ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე როდესაც ჩემს შულს ვკითხე, ის ერთ-ერთი კერძე სკოლის მოსწავლე არის ამ თემაზე რომ მუშაობდი და ძალიან შევშინდი და დამეწყო, ნუ იმას აქში არის პატარა არის და რომ ვითხარი რომ დე თუ იცი და აი გაკვეთილს რომ ჩაგაბარებს ესეთი ხაპასხოპი თქვა და მივხვდი რომ სკოლამ ბევრად მეტი მისცა, ვიდრე მე როდესმე ამ ბავშვს ამ ყველაფერს ავუწევდი. ეს კერძო სკოლა და კარგი სკოლა. ამიტომ მივხვდი რომ აუცილებელია, ეს არ არის გაკვეთილი, ნაიკო. უბრალოდ ზის მასწავლებელი და უყვება და ელაპარაკება ყველა ბავშვს, ბიჭსაც და გოგოსაც რა შეიძლება მოხდეს. როგორ არ უნდა დაელაპარაკოს უცხოს, როგორ არ უნდა გაყვეს არსად, რა უნდა ქნას იმ შემთხვევაში თუ ვინმე მოკიდებს, როგორ უნდა იყვიროს. ისეთები მომიყვა რომ მართლა ვერც ამოვიკითხა, ვერც ერთ სტატიაში ბავშვმა, რომელსაც ეს ყველაფერი სკოლაში უტყნეს. ამიტომ ამბობ, არის დგება თუ არა დღის წესრიგში, რომ სკოლაში გახდეს სავალდებულო თითოეული ბავშვისთვის ამოიცნონ მოძალადე. ანუ რამე რეკომენდაციის სახით მაინც ვერ მოგცემთ, მაგრამ ნამდვილად გაეროს ბავშვთა ფონდი იწყებს მუშაობას განათლების სამინისტროსთან და სკოლებთან, რომ უსაფრთხო სკოლაზე მეტი ვიფიქროთ, უსაფრთხო სკოლა ბევრ რაღაცას მოიცავს. მოიცავს როგორც სკოლის ფიზიკურ უსაფრთხოებას, ასევე ყველა მსგავს ტიპის ქმედებაზე რეაგირებას, მისი გამოვლენას, ადრეულ პრევენციას და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მინდა არ გამოგრჩეს კიდევ ერთი სივრცე, ეს არის ონლაინ სივრცე, ვირტუალური სივრცე, იმიტომ რომ ის ძალადობა, რაც ფორმები, რაც ხდება რეალურ ცხოვრებაში, ასევე შეიძლება იყოს გადატანილი ვირტუალურ სივრცეში. აქ ჯერჯერობით ბავშვების დაცულობა ძალიან მინიმალურია საქართველოში და როდესაც ამ თემაზე და მსოფლიოშიც, რა თქმა უნდა, ამ თემაზე ჩვენ უფრო და უფრო მეტი ვიფიქროთ, იმიტომ რომ 21 საუკუნის ბავშვს, რა თქმა უნდა, ჭირდება ინტერნეტი, უზარმაზარი ინფორმაციის წყარო არის, ცოდნის მიღების წყარო არის, ურთიერთობის, სოციალიზაციის წყაროა და
და ამ რომ მაქსიმუმ სიკეთე მიიღოს ამ სივრციდან და დაცული იყოს იმ რისკებიდან, რაც აქედან მოდის, ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ არ გამოგრჩეს, როდესაც ვლაპარაკობთ ძალადობაზე. როდესაც ბავშვს ღია სივრცეს ვაძლევთ, აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ ის 40 წუთი გვაქვს ლიმიტირებული დრო თუ 20 წუთი რითი არის დაკავებული, ეს აუცილებლად ეს არის მშობლის საკონტროლებელი პირველ რიგში. უბრალოდ არ მინდა გამოგრჩეს. ვინ შეიძლება იყოს სექსუალური მოძალადე? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ჩვენ ამ რეპორტაჟზე მუშაობდით, არ ვიცი, მამა, მამინაცვალი, ბაბუა, ბებია, ბიძა, ყველაზე ახლო გარემოცო, ყველაზე ხშირი რა არის, რო გითხრათ ქალბატონო, და აი ამ შემთხვევაში რა უნდა ვქნათ? შემთხვევათა სადღაც 75-90% შემთხვევაში ბავშვზე სექსუალურად მოძალადე არის ადამიანი, რომელსაც ბავშვი იცნობს და ენდობა. ანუ ის დარჩენილი ცოტა პროცენტი არის უცნობის მხრიდან განხორციელებული სექსუალური ძალადობა. ამიტომ იგივე მაგ უსაფრთხოების სწავლებისას მნიშვნელოვანი არის არა მარტო ის, რომ უცხოს არ გაყვეს, ნაცნობთან ურთიერთობის დროსაც გარკვეული წესები იყოს, რომ მაგალითად უთხრას სანდო მშობელს. რა თქმა უნდა, რომ აი თუ სთხოვს, რომ წაყვეს სადღაც, მშობელი ამის შესახებ აუცილებლად გააფრთხილოს, რომ ეს არის, ანუ უფრო ხშირად არიან ეს ადამიანები. თვითონ მოძალადეებს განასხვავებენ სიტუაციურ მოძალადეებს და მოძალადეებს, რომლებიც ფოკუსირებული არიან ბავშვებზე. სიტუაციური მოძალადეები გარშემოყოფთაგან არაფრით გამოირჩევიან, უფრო მეტიც ისინი შეიძლება სასიამოვნო და ისეთი ძალიან მიღებული, აღიარებული ადამიანები იყვნენ და როცა გაიგებ რა სისულელია, ბავშვი რაღაცას იგონებს, ამას ეს კაცი როგორ გააკეთებდა, კაცია თუ ქალია, ნუ უფრო ხშირად კაცები არიან, ესეც ამის სტატისტიკა არსებობს. რეაბილიტაციის ცენტრი თუნდა არსებობს, მხოლოდ, მაგრამ არის ეჭვი, რომ ეს პროცენტი არის ბევრად უფრო დიდი, მაგრამ უბრალოდ ქალთან ბავშვის დანახვა უფრო ბუნებრივია და არ აიღებ ეჭვს. რეაბილიტაციის ცენტრზე მინდა ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, არსებობს თუ არა მსხვერპლი ბავშვებისთვის სპეციალური სარეაბილიტაციო ცენტრი და იქ თუ არ არის, მაშინ იქ აუცილებელი რამდენად არის? არსებობს გარკვეული ელემენტები, რომლის საშუალებითაც დღეს სახელმწიფო ცდილობს, რომ მოხდეს მსხვერპლი ბავშვის რეაბილიტაცია. თუმცა ისეთი მომსახურება, რომელშიც ერთი მხრივ მოხდება ბავშვის რეაბილიტაცია და მეორე მხრივ ამოიხსნება მართლმსაჯულების ამოცანები, იმიტომ რომ ესეც არ უნდა დაგვაუწყდეს. სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ბავშვი, ეს ბავშვია, რომელიც მართლმსაჯულების სისტემაშიც გადის, როგორც დაზარალებული და მოწმე. ასეთი ცენტრის დაფუძნება სახელმწიფო გეგმავს და გაეროს ბავშვთა ფონდი ამაში მხარდაჭერას უწევს. ძალიან რთული თემაა, იმიტომ რომ ბევრი სხვა უწყება უნდა იყოს ჩართული და მინდა გითხრათ, რომ საოცარი მზაობა არის, რა ძალიან გვიხარია. ეხა ხდება ასეთი ცენტრის კონცეპტუალიზაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა სანდო ინფორმაცია, რაც შეიძლება ნაკლებად, იდეალურ შემთხვევაში ერთხელ მიაწოდოს მართლმსაჯულების სისტემას და ეს ინფორმაცია ძალიან ტრავმულია ამ თემებზე ლაპარაკით, ამ თანხმებით და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს ისეთ ფიზიკურ გარემოში, რომელიც ბავშვის განვითარებისთვის მაქსიმალურად ხელშემწყობია და მინიმალურად მატრამიზებული. სწორედ ასეთი ცენტრის შექმნაზეა საუბარი ჯერ თბილისში და შემდეგ ქუთაისში, პილოტის რეჟიმში და რა თქმა უნდა, შემდეგ უნდა გავრცელდეს იმის მიხედვით, თუ რა ამოცანები და საჭიროებები იქნება. ჩემი ეჭვით ერთი ცენტრი ამას ვერ აუვა. დიახ. არა, უკვე დაასრულეთ. არა, ძალიან რთული და ქუთაისში არის პირველი ეტაპი, რასაც დიახ და ძალიან რთული ამოცანაა ისევ და ისევ, იმიტომ რომ რეაბილიტაცია და მართლმსაჯულება, ანუ სოციალური სფერო და მართლმსაჯულების სისტემა ერთდროულად მოქმედებს, ერთდროულად მუშაობს ბავშვთან და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ბავშვისთვის მნიშვნელოვანია, რომ მისი საუკეთესო ინტერესი იქნას დაცული, რომ ბავშვი მოერიოს ამ ტრავმას და ნორმალური ცხოვრება გააგრძელოს საზოგადოებაში. იმ შემთხვევაში თუ ბავშვი ვერ მოერევა ტრავმას, რამდენად არის მთელი ცხოვრების მანძილზე, რამდენად როგორ მოუწევს ამასთან ერთად ცხოვრება, ეს რო გითხრათ და უკვე სექსუალური ძალადობა მიჩნეულია ყველაზე მძიმე ფსიქოლოგიურ ტრავმად. კიდევ გავუსვამ ხაზს, რომ ნებისმიერი ფორმა ჩამოთვლილი, რაც ჩამოთვალეთ, ყველაზე მძიმე ფსიქოლოგიურ ტრავმად არის მიჩნეული და ჩარევის გარეშე, პროფესიონალის ჩარევის გარეშე მისი დაძლევა თითქმის შეუძლებელია. პროფესიონალის ჩარევით შესაძლებელია და მიიღწევა შედეგები, ბავშვს არ დაავიწყდება, იმიტომ რომ მძიმე ტრავმა
მაგრამ ის შეძლებს, რომ თავარი პრინციპია, რომ აი ამ ტრავმით ისე იცხოვროს, რომ მას არ შეეშალოს ხელი ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა. უამრავი თემა მინდოდა დეტალი კიდევ თქვენთან ერთად განვიხილვა, სამწუხაროდ დრო არ არის და მე იმედი მაქვს, რომ ეს დანაშაული, რომელზეც საერთოდ ვერც ვსაუბრობდით წლების წინ, რომ არსებობდა არასრულწლოვნების სექსუალური დანაშაული, უფრო და უფრო ბევრი საუბრობს, მეტი იხსენებს თავის მაგალითს და ეს გარკვეულწილად მაგალითი არის იმ თაობისთვის, რომ მათ ამოიცნონ თუ სამწუხაროდ მაინც მოხდება თქვან, მოყნენ და შესაბამისად ოჯახმა, მშობლებმა და გარემომ ის მიიყვანოს შესაბამის უწყებაში, რომ ბავშვს ტრავმა მოუხსნან. დიდი მადლობა დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ რეკლამას უნდა დავუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით და განსაკუთრებით საინტერესო იქნება რეკლამის შემდეგ საუბარი იმ ადამიანებისაც, რომლებიც მეორე და მესამე საფეხურზე სწავლობენ. ეს არის ბაკალავრიატი და ეს არის მაგისტრატურა, რა სასტიპენდიო პროგრამები შეიძლება გქონდეთ და ისარგებლოთ ამის შესახებ ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის.